ისამოს ვა კავკასიონზე ფოტო აპარატი ფერადი წინდები ცოტა ჯაზი საყვარელი ავტომანქანა და სათამაშო რაც შეიძლება მეტი გავიღიმოთ და ერთმანეთს პატივით და ერთმანეთი გიყვარდეს მეტი არაფერი მარტივია ყველა ეს ამოა ამირან კინქლაძე მოგზაური ფოტოგრაფი. მისი ფოტოები ყოველთვის გამორჩეულია. ძირითადად ბუნებას და ლამაზ ხედებს იღებს. როგორც თავად ამბობს, განსაკუთრებით მზის ამოსვლის გადაღება აქვს. ნებისმიერი გადაიღებს ჩემნაირ ფოტოებს, ნებისმიერი. მინდა გითხრათ უბრალოდ კიდევ ერთხელ ხას უსმენ. მე მიწევს ძალიან ხშირად მოგზაურობა საქართველოს გარშემო ძალიან ბევრჯერ. და კარგ დროს. ეგ არის ფოტოგრაფია, დრო და მომენტი. და განწყობა თავისთავად. ახლა არ უნდა გეზარებოდეს დილითადრე ადგომა, არ უნდა გეზარებოდეს აპარატზე ობიექტივის გამოცვლა, გაჩერება, მანქანის გადმოყოფა თავის და მაგიტომაც ვიყიდე ეს ჩემი ქალბატონი ზინა, რომ გადახდილი მანქანით დავდივარ და ესე ჭკუაზე არ ვარ ვიღებ რასაც მინდა. ამბობს, რომ მთელი საქართველო შემოვლილი აქვს. გამორჩეულია სვანეთი მოსწონს. საქართველოში მოგზაურობას გირჩევს და ამაში დახმარებას ნებისმიერ მსურველს მიიღება. რა თქმა უნდა, ახალს პოულობ, იმიტომ რომ შეუძლებელია თუნდაც ფოტოთი გადმოცე ის ემოცია და ის სივრცე, შეუძლებელია ამხელა 3-4-ზე, რაღაცა ზომის კადრით გადმოცე ის სილამაზე, რაც შეიძლება ადამიანმა აღიქვას, ხო? ასე რომ, რა ვიცი, ყოველი ჩემი ჩასვლა რაღაცა ახალი თავდება, ახალი გაცნობა, ახალი ხალხი. ძალიან შემიყვარდა ამ დროს სვანეთი ამ შემთხვევაში. ყველა კუთხე განსაკუთრებულად მიყვარს, ყველა კუთხე საკთავის სილამაზე. რა ვიცი, მე მგონი ერთი ცხოვრებაც არ არის საკმარის, რომ გაიცნო შენი ქვეყანა. მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ ამის გაკეთებას, რამდენად გამომდის, არ ვიცი, მაგრამ ალბათ გამომდის. დროის დიდ ნაწილს სულ მოგზაურობაში ატარებს. ამაში კი ერთი მეგობარი ეხმარება. მაზდა მიატა. ეს მისი ოფიციალური, წარმოებლის მიერ დარქმეული სახელია. მისთვის კი ზინა, მაგრამ მანქანა არამედ გოგო სახელა ზინა. ჩემ მეზობლად იყო ერთი ზინა. აგეში ცხოვრობდი და ეს ზინა იყო 98 წლის ასაკში გარდაიცვალა ცხოვრებული და იყო ქალწული. და იყო ძალიან ავი. ეს თავის ფიცხი ხასიათი ჰქონდა და ზუსტად მაგას ვადრი ჩემ მანქანას. არის ნუ 98 წლის არ არის მართალია, მაგრამ ეს ხასიათები ძალიან გავს ზინას. ქალწული ზინა ყავს ასე თქვით. ავტომობილი ზინა ერთადერთი მეგობარი არ არის, ვისთან ერთადაც ფოტოგრაფს მოგზაურობა უყვარს. ეს მინიონი მას მეგობარ მაჩუკა. სახელი ელა შეარქვა და მას შემდეგ ზინასთან და ფოტოაპარატთან ერთად მისი უცვლელი თანამგზავრი გახდა. ქალბატონი ზინა ხომ ყავს და ყავს ქალბატონი ელა. იცით ეს ხმას არიღებს და ვინს არ მიჭავს და დამყვებათ ამ ყველაფერზე თანახმა და სულ იღიმება. რაც უაზროთ იცინის და მე და ვალახებ. მუთეთ საგვაქვს შეთანხმება. ის არ ხმას არიებს, მე ვატარებ ყველგან, სადაც მინდა. სუბუქი ჯაზით დაწყებული დილა. ფერადი ტანსაცმელი.
ფოტოაპარატი. მზის ამოსვლის გადასაღებად გავლილი კილომეტრები, ერთული მეგობრები და ღიმილი. ესეც ბედნიერების რეცეპტი მოგზაური ფოტოგრაფისგან, რომელიც მასთან ერთად ჩვენს გამოუცხადებს.